Salam, მეგობრებო. დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში ვისაუბრებთ ტრენდის შესახებ. შევეცდები მაქსიმალურად გასაგებად და მარტივად აგიხსნათ რა არის ტრენდი, რა სახის არსებობს და რა მნიშვნელობა აქვს მას. Თუმცა სამ ვიდეოს თემაზე გადავალთ, მინდა შეგახსენოთ, რომ Nexo-ზე სრულიად უფასოდ შეგიძლიათ მიიღოთ ბონუსი $25 ბიტკოინის სახით. Իմ შემთხვევაში თუ Nexo-ს პლატფორმაზე განახორციელებთ $100 ან უფრო მეტი ღირებულების კრიპტოვალუტის სტეიკინგს ერთი თვის განმავლობაში. Ამისთვის თქვენ გჭირდებათ მხოლოდ და მხოლოდ შეავსოთ კრიპტოვალუტის ბალანსი, რის შემდეგაც ყოველდღურად დაგერიცხებათ პროცენტი აღნიშნულ კრიპტოვალუტაში. Აქვე მეგობრებო, გაითვალისწინეთ, რომ ბონუსის მისაღებად მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული ერთი თვის პერიოდში თქვენ კრიპტოვალუტის საერთო ღირებულება არ დაეცეს $100-ზე დაბლა. წინააღმდეგ შემთხვევაში ბონუსი აღარ დაგერიცხებათ. Ამიტომ თუ გადაწყვიტეთ სტეიკინგში მონაწილეობა, უმჯობეს იქნება გამოიყენოთ სტეიბლკოინები, რომლებსაც ვოლატილობა არ ახასიათებთ და ფასს არ დაკარგავენ აღნიშნული პერიოდის განმავლობაში. Ასეთ შემთხვევაში, ერთი თვის გასვლის შემდეგ თქვენ აუცილებლად დაგერიცხებათ $25 ღირებულების ბიტკოინი, რომელიც შეგიძლიათ მომენტალურად გაიტანოთ ან გააგრძელოთ მისი სტეიკინგი Nexo-ზე. Აქვე აღნიშნავ, რომ თქვენი კრიპტოვალუტის გატანა ნებისმიერ დროს შეგიძლიათ, თუმცა იმ შემთხვევაში თუ ერთ თვეზე ადრე გაიტანთ, თქვენ უბრალოდ ვერ მიიღებთ ბონუსს. Სხვა მხრივ, არანაირ შეზღუდვა არ მოქმედებს პლატფორმაზე. Nexo-ს პრომო ლინკი ვიდეოს აღწერაში იქნება. Მაშასე მოდით ჯერ გავერკვეთ საერთოდ რა არის ტრენდი. Ფიქრობ, ბევრმა თქვენთაგან მას უკვე კარგად იცის, თუმცა მოდით გავიხსენოთ. Ტრენდი არის აქტივის ფასის აშკარად გამოხატული მოძრაობა, რომელიმე მიმართულებით დროის გარკვეული მონაკვეთის განმავლობაში. Როგორც იცით, ტრენდი შეიძლება იყოს აღმავალი ან დაღმავალი. ამასთანავე ვიცით, რომ შესაძლოა კიდევ მოძრაობა ხორციელდებოს ჰორიზონტალურ დიაპაზონში, თუმცა ეს მოძრაობა ტრენდული არ არის და პირიქით იგი ტრენდის დასრულების შემდეგ ფორმირდება. Როგორც მაგალითად აღნიშნულ გრაფიკზე. წინა ვიდეოში ვისაუბრეთ დონეებზე, რომელიც ფორმირდება ჰორიზონტალურ დიაპაზონში ვაჭრობის პერიოდში. Თუ კი ჯერ არ გინახეთ, აუცილებლად გადადით და უყურეთ მას, რადგან ეს ვიდეო არის ფაქტიურად წინა გაკვეთილის ლოგიკური გაგრძელება. ჩვენ კი გავაგრძელოთ. Машасу ფიქრობ ყოველას ხსმენიათ აღმავალი და დაღმავალი ტრენდის შესახებ. პირველ შემთხვევაში აქტივის ფასი აქტიურად იზრდება, ხოლო მეორე შემთხვევაში აქტივის ფასი ეცემა. იმის მიხედვით, თუ დროის რა მონაკვეთს განვიხილავთ, ერთი და იმავე გრაფიკზე შესაძლოა ვიხილოთ როგორც აღმავალი, ასევე დაღმავალი ტრენდები. Მაგალითად, თუ ტრეიდერი ვაჭრობს მცირე ტაიმ ფრეიმებზე, მოდით გადავრთოთ მცირე ტაიმ ფრეიმზე. Ასეთ გრაფიკზე თავისუფლად შეიძლება ვიპოვოთ როგორც აღმავალი, ისევე დაღმავალი ტრენდი, ასევე ჰორიზონტალური დიაპაზონი და ასე შემდეგ. ამდენად, მეგობრებო, ტრენდი რაღა თქმა უნდა დამოკიდებული არის დროის იმ მონაკვეთზე, რომლის ფარგლებშიც განვიხილავთ ამა თუ იმ გრაფიკს. აღნიშნულ გრაფიკზე წარმოდგენილი არის სწორდის ჰორიზონტალური დიაპაზონი, რომელშიც ვიმყოფებით. თუმცა, როგორც ხედავთ, აქ თავისუფლად შეიძლება ვიპოვოთ როგორც აღმავალი ტრენდი, ისევე დაღმავალი ტრენდი. ეს ყველაფერი რაღა თქმა უნდა დამოკიდებული არის იმაზე, თუ რა ტაიმ ფრეიმით შევხედავთ. თუ კი აღნიშნულ გრაფიკს გადავიყვანთ დღიურ ტაიმ ფრეიმზე, დაინახავთ, რომ აქ უბრალოდ მიმდინარეობს ჰორიზონტალურ დიაპაზონში მოძრაობა, თუმცა ამ ყველაფერს მიუხედავად, აქ ხდება როგორც აღმავალი მოძრაობები, ასევე დაღმავალი მოძრაობები, რაც უფრო დეტალურად ჩანს მცირე ტაიმ ფრეიმებზე, როგორც ეს წერანგი ჩვენეთ. შესაბამისად, ტრენდი დიდწილად დამოკიდებული არის იმ ტაიმ ფრეიმზე, რომლის ფარგლებშიც განიხილება. აქედან გამომდინარე, არსებობს ლოკალური და გლობალური ტრენდის ცნება. როგორც მიხვდით, მცირე ტაიმ ფრეიმები გვიჩვენებს ლოკალურ ტრენდს, მაშინ როდესაც მსხვილი ტაიმ ფრეიმები, როგორც არის მაგალითად დღიური ან კვირეულის, გვიჩვენებს გლობალურ ტრენდს. მოდით ახლა გავერკვეთ, როგორ ფორმირდება ტრენდი. Მაგალითად, მეგობრებო, როგორც ამ სურათზე ხედავთ, ამ ეტაპზე ფასი მოძრაობს ასეთ ჰორიზონტალურ დიაპაზონში. მოდით ცოტა ძველი გრაფიკი ვნახოთ, სადაც ჩვენთვის საინტერესო მომენტი გამოჩნდება კარგად. მოდით განვიხილოთ 2019-2020 წლის მონაკვეთი. აქაც მიმდინარეობდა ბიტკოინის ფასის მოძრაობა ჰორიზონტალურ დიაპაზონში, საიდანაც იყო ერთგვარი ცრუ გარღვევის მცდელობა, რომელსაც ხედავთ აღნიშნულ ადგილზე. აქ მოხდა ერთგვარი დათვების ხაფანგი, რომელმაც ტრეიდერების ნაწილი მოატყუა, ფასი დააბრუნა ჰორიზონტალურ დიაპაზონში, თუმცა შემდეგ უკვე თავისუფლად გაარღვია აღნიშნული წინააღმდეგობის დონე. და ამ ყველაფერს რატომ გიხსნით, მეგობრებო? Უფრო დაზურლებით დონეების შესახებ წინა ვიდეოში ვისაუბრეთ. თუ არ გინახეთ, აუცილებლად უყურეთ აღნიშნულ ვიდეოს. ზოგადად, მეგობრებო, ჰორიზონტალურ დიაპაზონიდან საბოლოო ჯამში ყოველთვის ხდება ახალი ტრენდის ფორმირება. ამ შემთხვევაში წინააღმდეგობის დონის გარღვევას უკვე ვხედავთ, რომ მოყვა აქტიური ზრდის ფაზის დაწყება და ბიტკოინი გადავიდა აღმავალ ტრენდში. ამის ანალოგიურად, მეგობრებო, დღესდღეობით ჩვენ ვიმყოფებით ჰორიზონტალურ დიაპაზონში და იმის მიხედვით, თუ რომელი მიმართულებით მოხდება
აღნიშნული ჰორიზონტალური დიაპაზონიდან გამოსვლა მოხდება ახალი ტრენდის ფორმირება. იმ შემთხვევაში თუ ფასმა გააგრძელა მოძრაობა ხარდაჭერის დონის ქვევით, გაგრძელდება ისევ დაღმავალი ტრენდი. იმ შემთხვევაში კი თუ მოხდება აღნიშნული წინააღმდეგობის დონის გარღვევა და ფასი გააგრძელებს მოძრაობას ზედამიმართულებით, ასეთ შემთხვევაში ჩვენ დიდი ალბათობით ვიხილავთ უკვე აღმავალი ტრენდის დადგომას. Და სწორედ ამიტომ არის მეგობრებო მნიშვნელოვანი ჰორიზონტალური დიაპაზონი, რადგან მისი მხარდაჭერის და წინააღმდეგობის დონეების სიძლიერე განსაზღვრავს იმას, თუ რა მიმართულებით წავა ტრენდი. ახლა მეგობრებო, მე მინდა გასწავლოთ ერთ საინტერესო და ძალიან მარტივი მეთოდი იმისათვის, რომ დავადგინოთ ტრენდი ყველაზე მარტივი გზით და ამისათვის გამოვიყენეთ მხოლოდ და მხოლოდ ერთ ინდიკატორს. Როგორც ვიდეოს დასაწყისში აღვნიშნე, ტრენდი დამოკიდებული არის მეგობრებო იმ ტაიმფრეიმზე, რომელზეც ვაჭრობს ტრეიდერი. Და ერთ გრაფიკზე, როგორც იცით, სხვადასხვა ტაიმფრეიმზე შეიძლება უნახოთ როგორც აღმავალი, ისევე დაღმავალი ტრენდი. შესაბამისად, ტაიმფრეიმი წარმოადგენს მნიშვნელოვან საზომ ერთეულს ტრენდისთვის. გაითვალისწინეთ, რომ მაღალ ტაიმფრეიმთან შედარებით დაბალ ტაიმფრეიმს გრძელვადიან პერსპექტივაში ნაკლები მნიშვნელობა და ნაკლები ძალა აქვს. Და მოდით ახლა მეგობრებო სწორედ იმ ინდიკატორზე ვისაუბროთ, რომელიც დაგეხმარებათ ტრენდის ამოცნობაში. ეს არის რა თქმა უნდა moving average, ანუ ინდიკატორი, რომელიც გამოხატავს ფასის საშუალო მნიშვნელობას დროის გარკვეულ მონაკვეთში. არსებობს ასევე ექსპონენციალური საშუალო მრუდი, თუმცა ძირითადად ტრეიდერების უმეტესობა იყენებს უბრალო ჩვეულებრივ moving average-ს, ანუ უბრალო საშუალო მრუდს, რომელსაც ჩვენ MA-ის სახელით მოიხსენიებთ. მაშ ასე მეგობრებო, MA გამოხატავს ფასის საშუალო მნიშვნელობას დროის გარკვეულ მონაკვეთში. ანუ MA გვიჩვენებს, რა საშუალო ფასი ჰქონდა აქტივს დროის მოცემულ მომენტში. ტრენდის განსაზღვრის დროს ძირითადად გამოიყენება moving average-ები, თუმცა როგორც გითხარით, ყველაფერი დამოკიდებული არის ტაიმფრეიმებზე. მაგალითად, ლოკალური ტრენდის დასადგენად გამოიყენება სხვა moving average-ები, გლობალური ტრენდის დასადგენად გამოიყენება შედარებით განსხვავებული moving average-ები. კერძოდ კი, გლობალური ტრენდის დასადგენად, მაგალითად, თუ გადავერთვებით დღიურ ან კვირეულ გრაფიკზე, ასეთ შემთხვევაში გლობალური ტრენდის დასადგენად შეგვიძლია გამოვიყენოთ 50, 100 და 200 დღიანი moving average-ები. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ გვინდა ლოკალური ტრენდის განსაზღვრა, ასეთ შემთხვევაში შეგვიძლია გამოვიყენოთ 7, 14 და 21 პერიოდიანი moving average-ები, რომლებიც უფრო მგრძნობიარე არის ფასის მოძრაობის მიმართ. მაშასე მეგობრებო, ყველაზე მარტივი მეთოდი ტრენდის დასადგენად არის მისი განსაზღვრა MA-ის საშუალებით. ტრენდი აღმავალია იმ შემთხვევაში, თუ აქტივის ფასი იმყოფება სამი ძირითადი MA-ის ზევით. მაგალითად, გლობალური ტრენდის შემთხვევაში ფასი უნდა იმყოფებოდეს 50, 100 და 200 პერიოდიანი MA-ის ზევით, ხოლო ლოკალური შემთხვევაში, როგორც ყველა გითხარით, 7, 14 და 21 პერიოდიანი MA-ის. რაც შეეხება დაღმავალ ტრენდს, აქაც ყველაფერი ანალოგიურად არის, თუმცა სარკისებურად საპირისპიროთ, ამ შემთხვევაში ფასი უბრალოდ უნდა იყოს სამივე MA-ის ქვევიდან, როგორც ამას ხედავთ აღნიშნულ გრაფიკზე, ან მოდით უფრო გლობალური სურათი ვნახოთ, როგორც არის ამ შემთხვევაში, როდესაც ბიტკოინის ფასი იმყოფება როგორც 200 პერიოდიანი, ასევე 100 პერიოდიანი და 50 პერიოდიანი MA-ის ქვევით. ეს არის აშკარად დაღმავალი ტრენდი. ახლა უკვე ხედავთ მეგობრებო, რომ ნელ-ნელა გამყიდველის ძალა თანდათანობით ქრება და ფასი ცდილობს MA-ის ზევით დამაგრებას, რაც თანდათანობით აუცილებლად მოხდება და ამის შემდეგ უკვე ვიხილავთ ბიტკოინის ფასის აღმავალ ტრენდში გადასვლას, თუმცა ეს უკვე საომავლო პერსპექტივაში იგულისხმება. რა თქმა უნდა, იქამდე შესაძლოა ჯერ კიდევ გარკვეული პერიოდი დაღმავალ ან ჰორიზონტალურ დიაპაზონში მოუწიოს ფას მოძრაობა, თუმცა საბოლოო ჯამში, როდესაც ფასი ისევ აღმოჩნდება 200 პერიოდიანი, 100 და 50 პერიოდიანი MA-ის ზევით, ეს უკვე იქნება ტექნიკურად აღმავალი ტრენდი. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში არ უნდა იჩქაროთ, შესაძლოა მოხდეს ერთგვარი ფეიკაუტებიც, თუმცა როდესაც უკვე გვექნება საკმარისი ინფორმაცია, როგორც ეს მაგალითად 2019 წელს ჰქონდა, როგორც აქ უკვე ხედავთ მეგობრებო, მოხდა ფასის დამაგრება სამივე კრიტიკული MA-ის ზევიდან საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში, რაც უკვე ტექნიკურად წარმოადგენდა აღმავალ ტრენდს და აქედან გამომდინარე უკვე ტრეიდერებს უკვე ჰქონდა წარმოდგენა იმის თაობაზე, რომ ბიტკოინის ბაზარზე აღმავალი ტრენდი დამდგარია. აი ესეთი მარტივი და მოსახერხებელი მეთოდი გაგიზიარეთ მეგობრებო იმისათვის, რომ დაადგინოთ ტრენდი. იმედი მაქვს, რომ ამ ცოდნას წარმატებით გამოიყენებთ და კარგ მოგებასაც მიიღებთ. თუ კი ვიდეო მოგეწონათ და სასარგებლო იყო, რა თქმა უნდა მოიწონეთ იგი. ვიდეოს აღწერაში დაგიტოვებთ ბინანსის და ნექსოს სასარგებლო ლინკებს. მე კი ამით დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.